საფრანგეთის გარდასულ იმპერატორის ნაპოლეონ ბონაპარტის ქუდი გასულ კვირას პარიში გამართულ აუქციონზე რეკორდულ 1.932.000 ევროდ გაიყიდა. აუქციონამდე აღნიშნული ქუდი 600.800 ევროს ფარგლებში ფასობდა, თუმცა მიღწეულმა ფასმა გადააჭარბა 2014 წელს დროტის აუქციონზე ნაპოლეონის ქუდის ფასს, რომელიც 1.884.000 ევროდ გაიყიდა. აუქციონერ ჟან-პიერ ოსენას თქმით, შავფერის ქუდი, რომელსაც სრულიად განმასხვავებელ ნიშნად საფრანგეთის დროშის ფერებიც აქვს, მსოფლიოში თითქმის ყველა კოლექციონერის ინტერესი მიიპყრო. Და წყაროს ინფორმაციით სავარაუდოა, რომ გასაყიდი ფასი გაიზარდა, რთული ამაში არ დაეთანხმო, რიდლი სკოტის ფილმის გამოსვლის შემდეგ, რომელიც სწორედ ნაპოლეონის ბიოგრაფიაზე მოგვითხრობს. ფილმი ჯერ ვერ ნახე, მაგრამ რაც დაზუსტებით ვიცი, ნაპოლეონი ვისკის ნაკლებად და ეს შამპანიურის დიდი მოტრფიალე გახლდათ, ღვინის, კონკრეტულად კი წითელი ღვინის მსმელიც გახლდათ იმპერატორი ბონაპარტე, და მათში გამოარჩევდა გრანდ კონსტანს და კლარენს. ასევე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ წმინდა ელენეს კუნძულზე გატარებული 6 წლის მანძილზე თვეში დაახლოებით 30 ბოთლი წითელი ღვინისა მიდიოდა მასთან. რაც შეეხება ვისკის, ამაზე ცოტა სხვა დროს მეტად გავშლით ფთებს სულ მალე ჩვენს პარტნიორ კომპანია GD Alcos-თან ერთად, და მანამდე კი მოგიყვებით, რომ მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნადი შოტლანდიური ვისკის ბოთლი შაბათს ლონდონში სოტბის აუქციონზე 2.100.000, ანუ ეს არის ეს ფუნსტელინგში და $2.700.000-ად გაიყიდა, და ამის შესახებ ინფორმაცია CNN-მა გააავრცელა. შოტლანდიური ბოთლი, რომელსაც ექსპერტები მსოფლიოში ყველაზე მოთხოვნად ვისკის უწოდებენ, არის ერთ-ერთი იმ 40-დან, რომელიც 1996 წელს შერის კასრებში 60-წლიანი დაძველებით ჩამოისხა. აღსანიშნავია, რომ ბოთლი იტალიელი მხატვრის ვალერიო ადამის მიერ შექმნილი უნიკალური ეტიკეტებით არის დაფარული. მაკალანი 1926 არის ერთადერთი ვისკი, რომლის გაყიდვაც ყველა აუქციონერს, ხოლო ყიდვა ყველა კოლექციონერს სურს. ასეთი რამ თქვა ჯონ ფაუელმა, იგი სოტბის ალკოჰოლური სასმელების ხელმძღვანელია. და სოტბის პროგნოზით ვისკის მოსალოდნელი ფასი 750.000 ფუნტიდან 1.200.000 ფუნტამდე იყო, ბოთლზეა საუბარი. თუმცა აუქციონის ფარგლებში მაკალან 1926-მა 2.187.500 ფუნტ სტერლინგის, ანუ როგორც მოგახსენეთ, $2.726.000 ფასი დადო. რაც მას ყველაზე ძვირადღირებულ სპირტიან სასმელად აქცევს. აქამდე ყველაზე ძვირადღირებული ალკოჰოლური სასმელის ტიტული მაკალანის ამავე კასრის ბოთლს ეკავა, რომელიც 2018 წელს $1.5 მილიონად გაიყიდა.